კუთხე იგავი მათ და თქვა, ვიღაც მდიდარ კაცს ჰქონდა ნაყოფიერი მიწა და ფიქრობდა გულში და ამბობდა: რა ვქნა, რადგან არა მაქვს ადგილი, სადაც შევაგროვებ ჩემს ნაყოფს. და თქვა: ამას გავაკეთებ, დავანგრევ ჩემს ბეღლებს და უფრო დიდებს ავაშენებ და შევაგროვებ იქ მთელ ჩემს ნაყოფს და ჩემს სიკეთეს და ვეტყვი ჩემს სულს. სულო, გაქვს მრავალი სიკეთე დაუნჯებული მრავალი წლისთვის. დაისვენე, ჭამე, სვი, გაიხარე. პირველი და უმთავრესი, რასაც ეს იგავი გვაჩვენებს და გვასწავლის, ისაა, თუ როგორი მანკიერებაა სიმდიდრის სიყვარული. ამ დროს ქვეყნიურ სიმდიდრეს ჩაბღაოჭებული ადამიანის სული გამალებით მეისწრაფის სხვა უკეთურობებისკენ. მდიდრები ძალზე მართებულად არიან შედარებულნი წყალმანკით დაავადებულ ადამიანებს. ისინი რაც უფრო მეტ წყალს ვამენ, მით უფრო უმძაფრდებათ წყურვილი. წმინდა ბასილი დიდი ამბობს: რასაც კი თვალი შეიძლება მისწვდეს, ყველაფერი სურს ხარბ ადამიანს. თვალი ვერ ძღება, იგი ვერ იტყვის საკმარისიაო. ამის მსგავსად ხარბი და ძუნწი ადამიანი არაზროს იტყვის საკმარისიაო. რაში მდგომარეობს მისი უგონურება? დიდარი კაცი ფიქრობდა, რომ სიმდიდრე ადამიანმა უნდა გამოიყენოს ჯამასმასა და გართობაში. ჩანს, რომ მას მხოლოდ თავისი თავი ახსოვდა. რამდენი ადამიანი იყო მის გარშემო გაჭირვებული მშიერი მწყურვალი, ვისაც საკუთარი მონაგებიდან შეიძლებოდა შეწეოდა და დახმარებოდა. ქრისტეს მოყვარე ადამიანმა იცის, რომ რაც უფლისკენ მიეცემა კაცს, მისი სახელი სადიდებლად უნდა გამოიყენოს, მათ შორის სიმდიდრეც. შეძლებული მოწყალების გაცემით უნდა შეეწიოს იმ ადამიანებს, ვისაც ტანსაცმელი, საჭმელი და სასმელი სწავლის შესაძლებლობა არ აქვს. სიმდიდრე იმისთვის როდი გვეძლება, რომ ჩვენს გულისხმებს და ამაოსურვილებს დავახარჯოთ. მატერიალური შეძლება ოდენ შენი ნუგგონია. მას ღმერთი ვალად გაძლევს, როგორც მოურავს, და შენ იგი არ უნდა გაფლანგო. მოწყალების გაღებით ღარიბ ახალთა შეწევნით მეგობრები უნდა შეიძინო. წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს: ღმერთმა იმისთვის დაუშვა ფული შენს მფლობელობაში, რომ უქონელთ საზრდოს აძლევდე, როცა ისინი გთხოვენ ამას და როცა უზღურებაში ვარდებიან. თუ კი სიმდიდრეს ღმერთისგან მონიჭებულ ამ საბოძვარს შენი თავისთვის შეინახავ და ღარიბ გულახაკთ არ დაურიგებ, მაშინ მეორედ მოსვლის ჟამს თავადაც წყალობის გარეშე დარჩები. ღმერთი აუცილებლად მოგთხოვს პასუხს, თუ როგორ განაგე მის განბოძებული სიმდიდრე. ნუ შეიყვარებ ქვეყნიურ სიკეთეებს, ამბობს ნეტარი ავგუსტინე. რაოდენ უხვადაც არ უნდა ქონდეს ისინი, იმგვარად მოიხმარე, რომ შეგიძლოს მრავალი სიკეთე მიიღო მათგან და რაიმე სიბოროტე არ ჩაიდინო მათი გულისთვის, რადგან ყველა ეს სიკეთე მოისპობა. წარმავალ სიკეთეთაგან აღმოცენებული კეთილი საქმეები კი არ მოისპობიან. უნდა ეცადო ღვთისაგან ღვთისთვისვე გამდიდრდე. ღვთის მიერ გამდიდრებულს უხვად აქვს ყოველი სათნოება. ასე ამბობს ამის შესახებ წმინდა ამბროსი: ღმერთი მხოლოდ იმათვლის მდიდრად, ვინც მარადიულობისთვის მდიდრდება, ვინც ქვეყნიურ სიმდიდრეთა შედეგს კი არა, სათნოებათა ნაყოფს მოიმკის. განამდიდრა დარგეჩვენება ის ადამიანი, ვისაც სულის სიმდიდრე და მოსვენება შეუძენია, ისე, რომ არაფერი სურს ამ ქვეყნიური და არანაირი ნებათა ღიობით არ შფოთავს. ისეთით შეხვედრიათ ალბათ დიდი სიმდიდრის მფლობელი რომაა და მაინც ყველაზე ღარიბ. ეცადა შენი მომხვეჯელობის ვეღლებად უქონელთა სტომათები და ქვრივებულთა სახლები აქციო. რასაც მათთვის გაიღებ შენი საუნჯიდან, ის სამრაჯამოდ შეინახება შენთვის. უთხრა მას ღმერთმა: უგუნურო, ამ ღამეს სულს ამოგართმევ შენ და რაც მოიმზადე, ვისი იქნება. ასევე არის ის, ვინც იუნჯებს თავისთვის და არა ღვთისთვის მდიდრდება. მდიდარი ეუბნებოდა თავის თავს: სულო, შენ ბევრი სიკეთე გაქვს დაუნჯებული მრავალი წლისათვის. მაშასადამე თვითონვე აღუთქვამდა საკუთარ თავს მრავალწლოვან მხიარულ ცხოვრებას. მას დაავიწყდა წუთისოფლის სიმუხთლე, რომ ადამიანის ცხოვრება და მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა არ არის დამოკიდებული კაცის სურვილზე. ამიგავიდან კარგად ჩანს, თუ რა ახლოსაა ჩვენთან სიკვდილის საშიშროება. მდიდარი არ ფიქრობდა ამ საშიშროებაზე და არ ელოდა მას. პირიქით ის ოცნებობდა, რომ კიდევ მრავალი წლის განმავლობაში იცხოვრებდა ვნებათა ტყვეობასა და სრულ განცხრომაში. სულ არ ახსოვდა სიკვდილი, რომელიც იქვე იყო მის ზურგს უკან. იმ ღამეს, როცა ის თავის ქვეყნიურ ოცნებებში ჩაფლულიყო,
მას სიკვდილი მოელოდა. აი გაკვეთილი, რომელიც ყველას უნდა ახსოვდეს, რათა მუდმივად მზად იყოს გარდაცვალებისა და მის შემდგომ სამსჯავროსათვის. ღმერთმა დაგვიფაროს იმისგან, რომ სიკვდილი მოულოდნელად გვეციოს ქვეყნიური ცოდვით აღსავსე ოცნებაში გართულებს, არა მძიმე ხვედრიელის სულს, რომელიც ერთიანად არის გამსჭვალული მხოლოდ ქვეყნიურ სიკეთეთა სიყვარულით და სულ არ ფიქრობს ღმერთზე, თავის ცხოვრებაზე, განკითხვის საშინელ დღეზე. იგი უცბად აღმოჩნდა სულიერ სამყაროში, სადაც ადგილი არ არის ამგვარი ცრუსეკეთისათვის, სადაც არ არის შესაძლებლობა მოსვენების, ჭამას მის დამხიარულების, სადაც მას პასუხს მოსთხოვენ, ზრუნავდა თუ არა იგი წუთისოფელში ყოფნისას მომავალი საუკუნო ცხოვრებისთვის თავის მოსამზადებლად. ჩვენს დროში მატერიალიზმია გამეფებული. ადამიანების უმრავლესობა მხოლოდ ამ ქვეყნიურ კეთილდღეობაზე ზრუნვით არის დაკავებული. მისი გონება კი ოდენ განცხრომისკენ მიდრეკილი. დღევანდელი კაცობრიობის მთელი მსოფლმხედველობა ამ ქვეყნიურ სიამეებზე არის აგებული. სწორედ ჩვენთვისაა წარმოთქმული ეს იგავი. რამხელა სიამოვნებას გურის იმის წარმოდგენა, რომ კომფორტული და უზრუნველი ცხოვრებით ვიცხოვრებთ რამდენიმე წელი. სწორედ ასეთ ყოფას უწოდებთ ცხოვრებას. მოგრძალებულსა და გაჭირებულ მდგომარეობას კი არსებობად მოიხსენიებთ. იმას, ვინც ჩვენი წარმოდგენით მხოლოდ არსებობს და არ ცხოვრობს და შეიძლება მხოლოდ გაღებულ მოწყალებაზე იყოს დამოკიდებული, ხშირად შეიძლება ისე ჩავუაროთ გვერდით, რომ ვერც კი შევამჩნიოთ. სამაგიეროდ სულ მცირე ცვლილებასაც კი ვამჩნევთ. ყურადღებით ვადევნებთ თვალყურს ტექნიკური პროგრესით მიღწეულ ფუფუნების საგნებს, ყველაფერს, რაც კი მიწიერი კეთილდღეობისთვის გვჭირდება. ამის გამო ვკარგავთ კიდეც სამარაჯამო ცხოვრების შესაძლებლობას. თუ კი შევისმეთ ის შეგონებას და სიკეთით გამოვიყენებთ მისგან ნაწყალობებ ჩვენს ქონებას, დაუსრულებელი ნეტარების შესაძლებლობა მოგვეცემ. მეორედ მოსვლისას კი გვეტყვის უფალი, რომელი უყავ ერთ საამას ძმასა მცირეთაგანსა, მე მიყავ. მაცხოვარი, დაუსრულებელ სიკეთეს მოგვაგებს ჩვენ ამისთვის. ამინ.